სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაქირში 100 აღსაზრდელისთვის გათვალისწინებული ორსართულიანი ევროპული სტანდარტების შესაბამისი საბავშვო ბაღი შენდება. სამუშაოები დასრულების ეტაპზეა, პროექტის ფარგლებში მოეწყობა სათამაშო ქვიშის მოედანი, საქანელები, ეზოს სკამები, სასრიალოები, ნაგვის ურნები და შადრევნები. ახლა შენობის შიდა კოსმეტიკური სამუშაოები მიმდინარეობს. ამ ეტაპზე კახეთის რეგიონში მიმდინარეობს 21 საბავშვო ბაღის მშენებლობა. დღეს ადგილზე მოვინახულეთ სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ვაქირის საბავშვო ბაღის მშენებლობის პროცესი, რომელიც უკვე დასრულების ფაზაშია. აღნიშნული საბავშვო ბაღი გათვლილია 100 აღსაზრდელზე და პროექტის დასრულების შემდგომ ჩვენს პატარა აღსაზრდელებს საშუალება ექნებათ განათლება მიიღონ კომფორტულ და უსაფრთხო გარემოში. აღნიშნული საბავშვო ბაღი სრულად აკმაყოფილებს თანამედროვე სტანდარტებს და მისი დასრულება იგეგმება მიმდინარე წლის თებერვლის თვეში. მოგეხსენებათ, სიღნაღის მუნიციპალიტეტში სკოლამდელი სააღრძელო დაწესებულებების მშენებლობა რეაბილიტაციის პროგრამა მიმდინარეობს აქტიურად. დღეისათვის ხუთი ახალი საბავშვო ბაღი შენდება ხუთ სოფელში და სამი საბავშვო ბაღის სრული რეაბილიტაციის პროგრამა ხორციელდება, რაც ჩვენ იმედს გვაძლევს, რომ მიმდინარე წელს ძალიან ბევრი ბავშვი სიღნაღის მუნიციპალიტეტის აი ამ ახალ კომფორტულ და შესანიშნავ სივრცეში მიიღებს განათლებას.